ეკლესია ირაკლი ღარიბაშვილმა ბათუმში ახალ ინვესტიციას ჩაუყარა საფუძველი ხიმშაშვილის ქუჩაზე 38 სართულიანი მრავალფუნქციური კომპლექსი უნდა აშენდეს. მთავრობის წევრთა განმარტებით ეს იქნება ობიექტი, სადაც სასტუმრო და საცხოვრებელი ერთდროულად განთავსდება. სასტუმრო შენობის პირველ 8 სართულს დაიკავებს. იგი Marriott International-ის ბრენდის ქვეშ გაიხსნება. ახალ ინვესტიციას კომპანია Allianz Palace ახორციელებს. ინვესტიციის რაოდენობა 65 მილიონ ლარს შეადგენს. მე როგორც მთავრობის მეთაური და ჩვენი მთავრობა მაქსიმალურად ხელ შეუწყობთ ამ ბიზნესის განვითარებას და ამ კომპანიის განვითარებას და გაძლიერებას. ასევე მინდა გითხრათ, რომ ბათუმში, მას შემდეგ რაც ჩვენ მოვედ ხელისუფლებაში, უკვე 20-ზე მეტი პროექტი არის მიმდინარე, ეს არის სასტუმრო მშენებლობა, აპარტამენტების მშენებლობა, რომელთა საერთო ღირებულება არის 700 მილიონი დოლარი. და უკვე შეგახსენებთ, რომ წელს უკვე 4 სასტუმრო გავხსენით ჩვენ, აქედან 5 ვარსკვლავიანები არის. და ასე რომ სულ უფრო და უფრო ბათუმი ხდება კიდევ უფრო ლამაზი. წელს ყველაზე მეტი დამსვენებელი იყო ბათუმში ჩამოსული. წელს იყო რეკორდული მაჩვენებელი ვიზიტორები ტურისტებს, ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა რომ ყველას მოგილოს დღევანდელი დღე. ჩვენ რამოდენიმე ხნის დავაგეგმარეთ ხეივაინ და შესაბამისად ზუსტად ეს კონცეფცია ავიღეთ სასტუმრო და საცხოვრებელი და დღევანდელმა პრაქტიკამ და რეალურად ამ გადაწყვეტილებამ, რასაც მარიოტი აჩვენებს, გვაჩვენა რეალურად სწორი გადაწყვეტილება ქონდა მიღებული. შესაბამისად მინდა რომ მიულოცო კომპანიას ეს დიდი წარმატება და სახელმწიფოს მხრიდან და ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან მინდა მხარდაჭერა აუყო, რომ მას არანაირი ბიუროკრატია არ ექნება პროექტის განხორციელების პერიოდში. ალიანსი არის კომპანია, რომელსაც ორიენტირი გააკეთა საერთაშორისო ბრენდების შემოყვანაზე. პირველი ბრენდი, რომელიც შემოყავს, ეს არის Marriott International-ი. გავაფორმეთ მემორანდუმი და ხვალისთვის იგეგმება უკვე გენერალური ხელშეკრულების გაფორმება. უახლოეს პერიოდში გეგმავთ კიდევ ახალი ბრენდის შემოყვანას, ეს ჯერ საბოლოოდ გადაწყვეტილი არ არის, მაგრამ ფიქრობთ ოქტომბრის თვეში ამ ახალ იდეასაც გავაშკურებთ. Marriott-ი გათავსდება პირველ 8 სართულზე, მოიცავს 160 სასტუმრო ნომერს, გარდა ამისა იქნება 1005 ნომერი აპარტ ოტელი.